ქუდი მამაკაცისათვის არა მხოლოდ სიცივისაგან თავდაცვის საშუალება, არამედ თვითგამოვლენის უტყუარი ნიშანი. როგორც მსოფლიო მოდელიორები ირწმუნებიან, ქუდი სიმტკიცის, ორიგინალურობის და რაც მთავარია პრინციპულობის ნიშანია. საჭიროა მხოლოდ მისი სწორი შერჩევა და თქვენი შეხედულებების შესაბამისად განსაზღვრა. ამაში კი მაესტროს ტელერეცეპტი დაგეხმარებათ. მამაკაცებს, რომელთაც რისკიანი საქმე უყვართ და პარადოქსული სასიყვარულო რომანები იტაცებთ, მოუხდებათ ოთხკუთხა ფორმის მუქი ფერის ქუდი. ნაჭრი სპორტული ქუდები არა მხოლოდ სპორტული გატაცებების მქონე მამაკაცებისთვის არის განკუთვნილი, არამედ შეუძლიათ მზრუნველ და მეოჯახე მეუღლეებს პრაქტიკულ აქსესუარადაც გამოიყენონ. მეომარ და ხიფათიან მამაკაცებს ბერეტის სტილის ქუდებს ურჩევთ, რაც ასევე შეესაბამებათ პასუხისმგებლობის გრძნობით დაჯილდოებულ და ერთგულ კოლეგებს. თხელი ქსოვილისაგან შეკერილი ჭრელი ან ორნამენტებიანი კეპი მიზანშეწონილია შემოქმედებითი პერსონებისათვის. კონსერვატული განწყობის ტრადიციული მიზანსწრაფებით შემკობილ ჯენტლმენებს ოთხკუთხა მაღალი ფორმის ფართე კალთებიანი ქუდი მოუხდებათ. ნაჭრის ან ნაკსოვი ოვალური მუქი ელფერებით გაწყობილი ქუდი პრაქტიკულ მნიშვნელობას იძენს და შეგიძლიათ პიკნიკზე, საღამოს გასეირნებაზე ან უბრალოდ კურორტზე ყოფნისას გამოიყენოთ. ჯინსის კეპკა არა მხოლოდ მზის მცხუნვარებისაგან დაგიცავთ, არამედ მათ გაწონასწორებულობასა და სიმტკიცეზე მიუთითებს. გაითვალისწინეთ, ქუდი აუცილებლად უნდა ეხამებოდეს თქვენი აზროვნებისა და შემოქმედებით ინდივიდუალიზმს, გემოვნებისა და ჩაცმულობის სტილს და რაც მთავარია, ის თქვენი შეხედულების თავსადგამია. ასე რომ მაესტროს ტელერეცეპტი გირჩევთ, გაითვალისწინეთ მისი არჩევისას თქვენი უტყუარი პრინციპები.